ვიხილავდით ამ საკითხს, რომელიც ეხება უკანონო აბორტებს და არალეგალურ აბორტს. ხა, რა თქმა უნდა, აქ არ არის მეორე აზრი, რომ ამ ფენომენს უნდა ვებრძოლოთ. დღეს ჩაითვალა, რომ უფრო უნდა გამკაცრდეს კანონი. არა ვართ ამის წინააღმდეგი ნამდვილად. Და მინდა გითხრათ, რომ რამდენად იქნება ხა ეს ყველაფერი ეფექტური, ამასაც გვანახებს დრო. Убрадот მე არ ვიცი ხა პირველ ნაწილს ვერ დავეცარი აქ სტატისტიკაზე იყო თუ არა საუბარი ეს კომიტეტში თქვი თვითონ არალეგალური აბორტების სტატისტიკა როგორია თორე აბორტების სტატისტიკა მიუხედავად იმისა რომ შემცირდა ბოლო აწლეულში საქართველოსში და ეს არ არის ჩემი მონაცემები არის გაეროს მოსახლეობის ფონდის მონაცემები და გაიზარდა კონტრაცეფცია ასევე მიუხედავად ამისა მაინც